ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შეთანხმებთან ცვლილებებს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი სავარაუდოდ ხვალ ქუთაისში განიხილავს. არ არის გამორიცხული ამ კვირაში რით გარეშე პლენარულ სხდომაზე მეორე მოსმენით განხილვაც გაიმართოს. რა შეიცვალა კანონ პროექტში პირველი მოსმენის შემდეგ და მართავენ თუ არა კონსულტაციებს კანონ პროექტის ავტორები ოთხ უმსხვილეს საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციასთან, რომლებიც არსებულ ცვლილებებს მხარს არ უჭერენ და მეტიც ღრმა შეშფოთებას გამოთქვამენ. კანონ პროექტის ავტორებს ნოდარ ებანოიძეს და თამაზ მეჭიაურს ჩვენი რეპორტიორი თელარა გელანტია ესაუბრა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თელარა, მოგესალმებით და გისმენთ. დია ხელენა, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ვკითხეთ კანონ პროექტის ავტორებს, ჰქონდა თუ არა კომუნიკაცია საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, EBRD-თან, აზიის განვითარების ბანკთან და მსოფლიო ბანკთან, მას მერე რაც პირველი მოსმენის შემდეგ რიგი ცვლილებები შევიდა პროექტში და ასევე მას შემდეგ რაც მათ საკმაოდ კრიტიკული წერილი გაუგზავნეს ირაკლი ღარიბაშვილს და დავით უსუფაშვილს. პასუხი იყო უარყოფითი. უფრო მეტიც, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ეჭვობს, რომ ადგილი ჰქონდა პიროვნულ ფაქტორებს და შესაძლოა ოთხი ორგანიზაციის სათაო ოფისებს სხვა პოზიცია აქვთ. არგუმენტად თამაზ მეჭიაურს ის მოჰყავს, რომ მას არ ახსენდება მოთხოვნის ასეთი კრიტიკული წერილი მაშინ, როცა 2008 წელს ზედამხედველობა სებს გამოეყო და არც მაშინ, როცა მისი თქმით ეროვნული ბანკი აღაჩაღებდა კომერციულ ბანკებს. ასეთი მკაცრი შეფასება იმ ოთხი საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლობისა აქ ძალიან ცოტა სუბიექტურ ფაქტორებზე შეიძლება იყო დამყარებული და პიროვნულ ურთიერთობებზე და არა მაინც და მაინც აი ამ სიგნისეულ კვლევას. ოთხი ორგანიზაციის მხრიდან? Ну, არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში მე ასევე მაქვს კითხვის ნიშნები. ასევე როგორც გავარკვიეთ, ზედამხედველობის სააგენტოს საბჭოს წევრების წარდგენის უფლების პარლამენტის ნაცვლად მთავრობისთვის მინიჭება არ არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაცია. როგორც ეს წინა კვირა ზოგიერთმა ექსპერტმა ჩვენს ეთერშიც თქვა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ სავალუტო ფონდი, EBRD, აზიის განვითარების ბანკი და მსოფლიო ბანკი ერთობლივ წერილში შეშფოთებას გამოთქვამდნენ იმის გამოც, რომ საბჭოს ბორდის წევრების დანიშნვის უფლება ენიჭებოდა პარლამენტს. როგორც კანონ პროექტის ავტორი მა გითხრეს, მთავრობისთვის ამ უფლების ნომინირება იყო საბანკო ასოციაციის ინიციატივა, რომლის თავმჯდომარე ზურაბ გვასალია. თამაზ მეჭიაურს ჩვენთვის არც ის დაუმალავს, რომ პარლამენტში ინიცირებამდე კანონ პროექტი ეწერა, რომ სწორედ მთავრობას უნდა წარედგინა საბჭო, მაგრამ მაშინ ამ უფლებით აღფრთოვანებული თურმე არც მთავრობა იყო. მთავრობამ თვითონ თქვა უარი, რომ ეს გამოიწვევს მერე მითქმა მოთქმას, რომ ჩვენ გვინდა მთავრობის ის და ამიტომაც წავიღეთ ჩვენ მთლიანად პარლამენტში. ნუ ახლა ამ კონსულტაციების გათვალისწინებით, ნუ ეს თანახმა და ეს მოდელი ფაქტიურად უზრუნველყოფს ჩართულობას ყველა შეიძლება. ჩვენი აზრით, როგორც კანონ პროექტის ავტორის აზრით, რატომ იქნება ნაკლებად პოლიტიზირებული მთავრობის მიერ არჩეული საბჭოს წარდგენილი საბჭოს წევრები განსხვავებით? Ну, ახლა ფაქტიურად ჩვენ მიზანი იყო თავიდანო ყოფილიყო მეტი გამჭვირვალობა და მეტი სანდოობა ეროვნული ბანკის და მონაწილეობას მიიღებს უკვე ამ საბჭოს შემადგენლობაში, აქეთ უკვე სააგენტოს საბჭოს შემადგენლობაში უკვე მთავრობის მიერ წარდგენილი პიროვნებებიც. ასევე მათ ნდობა ექნება გამოცხადებული უკვე ახალ პარლამენტსაც, არამხოლოდ ძველი პარლამენტის დამტკიცებული საბჭო გეყოლება, არამედ ახალი პარლამენტის მიერ დამტკიცებული ხუთი ადამიანიც და ყოველ შემთხვევაში ჩვენ აქ არავის სასარგებლოთ რაიმე გადაწყვეტილებას გამორიცხული აქვს უკვე, რომ ვინმე სასარგებლო რომელიმე პოლიტიკური ძალის პირიქით აქ იქნება ურთიერთკონტროლი და შეჯიბრება. თავრობამ რო წარადგინეს ბორდის წევრები, ეს უშუალოდ სავალუტო ფონდის რეკომენდაცია იყო? არა, ნუ თქვია, მე ვთქვი, რომ ეს იყო წინადადება საბანკო ასოციაციის, მაგრამ საუბარში კონტაქტის დროს, რომელიც ჰქონდა ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, იქ ჩვენ ვჟელობდით არამარტო იმაზე, რომ თქვათ ეს ცვლილება ამ დროს, თქვათ არამარტო ცვლილებაზე, არამედ თქვათ ცვლილების შემთხვევაში რა ყოფილიყო ისეთი, რომ თქვათ რაიმე თქვათ მნიშვნელოვანი თქვათ მომენტი, რომ აი ამ საუბრების დროს თქვათ მსგავს მოსაზრება გამოთქული იყო, კარგი იქნებოდა მთავრობის ჩართვაც ამ ესე პროცესში.
როგორც ჩანს, ზოგიერთ ექსპერტამდე არასწორი ინფორმაცია მივიდა ან 4-ის რეკომენდაცია ჩაერთოთ პროცესში მთავრობამ. გაიგეს, როგორც მთავრობის მიერ საბჭოს წევრების წარდგენა. ელენე? ალბათ აქვე უნდა აღვნიშნოთ თელარა, რომ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელება ბევრ გაუგებრობას იწვევს ხოლმე შემდეგ, როგორც წესი. გეთანხმები, ებანოიძე, მეჭიაურს ჩვენ ასევე ვკითხეთ, რამდენად აქვთ გააზრებული ის რისკები, რომელიც ზედამხედველობის ფუნქციისებიდან გამოყოფა შეიძლება მოხვეს. რადგან, როგორც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ამბობენ, 2008-2009 წლების კრიზისის შემდეგ ტენდენცია ერთიანი მოდელის სასარგებლოდ შეიცვალა იმისთვის, რომ გაძლიერდეს კავშირი მონეტარულ პოლიტიკასა და ფინანსურ სტაბილურობას შორის. მაინც გადაწყვეტილებას იღებს ეროვნული ბანკი, ასე რომ მას არანაირად არ შემცირებია ფუნქციები მონეტარული პოლიტიკის გატარების დროს. ხო, მაგრამ მონეტარული პოლიტიკა რომ გაატაროს, მას უნდა ქონდეს ინფორმაცია, მათ შორის ფინანსურ სისტემაში. Ну, აქვს ეს სისტემა, მონაწილეობს, ხო, ორი კაცით, ორი წევრით მონაწილეობს სააგენტოს საქმიანობაში. გადაბრალებების შანსი არიზრდება, როდესაც სცილდება ერთმანეთს ცალკე ფინანსურ ზედამხედველობის სისტემა და ცალკე. სამაგეროდ მეორე მხარეა, როცა პირიქით, როცა აბრალებდნენ, შეიძლება აბრალებდნენ კიდევაც, შეიძლება იყო კიდევაც ის, რომ მაგალითად როცა ხდებოდა ლარის დევალვაცია, აქ ბევრი ამას უკავშირებდა მიზანმიმართულ საქმიანობასაც ეროვნული ბანკის, არა მხოლოდ გარეშე ფაქტორების, თვითონ მათ ინტერესიც უნდა იყოს, რომ იყოს ეს გამჭვირვალე. იქნება კოორდინაცია და იქნება ინფორმაციების წოდება. თქვათ, ეს გადაწყვეტილების დაზიანებული რომ ვერანაირად ვერ გააღწევდეს თქვათ მონეტარული პოლიტიკას, თქვათ შეცდომის დაშვების საშუალებას ნამდვილად არ მიცემს, კიდევ უფრო თუკი ყველაფერი ისე იქნება, როგორც მას უნდა კონდეს, თქვა საკმარისი ინფორმაციების და საკმარისი ყველა მასალა, რომელიც ესე გააზრდილებს მიღებისაც იქნება საჭირო. ახლა თავი რა არის, თავი ახლა მე ესენი არ მაშინებს, არ მაშფოთოს, უფრო მეტად იმ პროცესში, როდესაც იქნება უკვე გადასვლა ამ ფუნქციების გაყოფა, ანუ ამ გაძლიერებული ფუნქციების აღება, ამ დროს გაკეთეს ძალიან მთლიანად, იქ უჩვენ გავაკეთეთ ჩანაწერი, რომ ეს სანამდე არ მოხდება სრული გადაცემა, ჩვენ არ ჩავწერეთ კონკრეტული თარიღი, რომ ეროვნული ბანკი ასრულებს, ასე ვთქვათ, ამ ესე იგი ამოვალეობას. ელენე, რომ შევაჯამოთ, კანონპროექტში ფაქტია, რიგი საკითხები შეიცვალა, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ ჩვენთვის და ფაქტობრივად კანონპროექტის ავტორებისთვისაც უცნობია, რას ფიქრობს გადამუშავებულ დოკუმენტზე 4 უმსხვილესი საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ებანოიძე, მეჭიაურს მათთან შეხვედრის ინიციატივა არ გამოუთქვამთ. გარკვეული კონტაქტები არის. მე პირადად არ ქონია უშუალო საუბარი, გარდა იმისა, რომ ჩვენ თქვა საავადმყოფო ფონდის წარმომადგენელს შეიძლება შევხვდეთ სხვადასხვა ღონისძიებებზე და აქ ჩვენ თქვა გავცვალოთ აზრები. აზრი არ გიკითხავთ მას? აზრი, ნუ ახლა კონსულტაციები არის და არის ესეთი რაღაც, რომელიც ახლა ღიად საუბარი ამაზე ცოტა არ იქნება, სწორი, თუმცა კონსულტაცია გასვლა გამოსვლები არსებობს და მიმდინარეობს. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ სებიდან ზედამხედველობის ფუნქციის გამოყოფის საკითხის საკომიტეტო განხილვა პარლამენტში ხვალ გამართება, როგორც ცნობილია ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. აპირებს ალტერნატიული წინადადების წარდგენასაც, თუმცა რას აპირებს ბიზნესი, რომელმაც დასაწყისში ძალიან ხმამაღლა გააპროტესტა ორი დეპუტატის საკანონმდებლო ინიციატივა, ჩვენთვის უცნობია.